Basuhops ekibi. Გამარჯობა. Მე ეკაერაძე და სალო სალახლი მარნეული ტივის პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ გადაცემას „პასუხობს ექიმი“. ისევე როგორც ყოველთვის, ყოველ სამუშაო დღეს, ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, ზუსტად 14 საათზე მარნეული ტივის პირდაპირ ეთერშია გადაცემა „პასუხობს ექიმი“. Სწორედ ამიტომ, თუ თქვენ ხართ კორონავირუსით ინფიცირებული ან გჭირდებათ კორონავირუსთან დაკავშირებით ნებისმიერი სახის უფასო რეკომენდაცია, მაშინ აუცილებლად უნდა დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ეკრანზე მითითებულ ტელეფონის ნომრებზე ან შემდეგ ნომრებზე: 595-79-99-99, 0357-22-15-92 და ნებისმიერი თქვენთვის საინტერესო და სასურველი კითხვა დასვით პირდაპირ ეთერში. დღეს ჩვენი გადაცემის ფორმატში მოსახლეობის ნებისმიერ კითხვას COVID-19-თან დაკავშირებით ოჯახის ექიმი წალკის მუნიციპალიტეტიდან ქალბატონი მაია ჯიჯავაძე უპასუხებს, რომელიც ასევე პედიატრია, ასე რომ რაც შეიძლება მეტად დიაქტიურეთ და მეტი კითხვა დაუსვით ჩვენი გადაცემის სტუმარს. ვიდრე წარგიდგენდეთ თვითონ გადაცემაში თავად ქალბატონ მაიას, შეგახსენებთ, რომ რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ინიციატივით, ადგილობრივი ტელევიზიების ჩართულობით, ყოველ დღე შაბათკვირის გარდა ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით პირდაპირ ეთერში გადის გადაცემა „პასუხობს ექიმი“. მოსახლეობის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში კვალიფიციური მედპერსონალი პასუხობს. გადაცემაში ექიმებისა და ეპიდემიოლოგების ჩართულობას დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო და ასევე საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტი უზრუნველყოფს. Selamlar İrem Hedbiniz, İmaniye Televizyası'nın komandasıyla birlikte. Mən Salı Salahlı ve EK İrazinin təqdim edeceği həkim cevapları verilişi efirdədir. Əgər COVID-ə yoluxmuşsunuzsa və yaxud koronavirusla bağlı hər hansı sualınız varsa 595-69-99-89 nömrəsinə zəng edərək ünvanlaya bilərsiniz. Qeyd edək ki, Regional Yayımçılar Alyansı yerli televiziyaların iştirakı ilə bazar ertəsindən cümə gününə kimi həkim cavabları adlı veriliş təklif edir. Tibb işçiləri canlı yayımda əhalinin suallarını cavablandırır. Həkim və epidemiologların cəlb olunmasını Əmək Səhiyyə Sosial Nazirliyi və Gürcüstan Hökumətinin Regional Əlaqələr Departamenti təmin edir. Madlaba salom. Როგორც იცით ჩვენმა მაყურებელმა, ნებისმიერი კითხვის დასმა პირდაპირ ეთერში შესაძლებელია როგორც ქართულ, ისე აზერბაიჯანულ ენაზე, ასე რომ იაქტიურეთ და რაც შეიძლება მეტი კითხვა დასვით პირდაპირ ეთერში და პირდაპირ ეთერის მეშვეობით ყველა თქვენს კითხვაზე ამომწურავი პასუხი მიიღეთ. ვიდრე ჩვენ მოსახლეობის ზარებს პირდაპირ ეთერში დაველოდებოდეთ, მე გაგაცნობთ იმ კითხვებს, რომლებიც მარნეული ტივის Facebook გვერდზე შემოდის ან მოკლე ტექსტური შეტყობინებით სახით თქვენ გწერთ. ქალბატონო მაია, პარასკევს მქონდა სიცხე 38.7. დღეს თავს შედარებით სუსტად ვგრძნობ, თუმცა ტესტი კორონავირუსზე არ ჩამიტარებია. რას მირჩევთ, ჩავიტარო თუ არა ტესტი და ან რა ზომებს უნდა მიუმართო? მოგესალმებით პირველ რიგში და ჯანმრთელობას გისურვებთ. ის 37.5 ტემპერატურა იყო და დღეს პაციენტი თავს უსტად გრძნობს. იმის გათვალისწინებით, მას ჰქონდა თუ არ ჰქონდა კონტაქტი კორონავირუს ინფიცირებულთან, საჭირო არის ტესტის ჩატარება აუცილებლად. იქიდან გამომდინარე, რომ მას შეიძლება მსუბუქი ფორმით, მიმდინარეობდეს აღნიშნული ინფექცია, მაგრამ ინფექციის გავრცელების მხრივ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით აუცილებელია ტესტის ჩატარება, რომ მოხდეს მისი იზოლირება. მაგრამ თუ არ გადასტუმდება ტესტის საშუალებითაც, ეს არ ნიშნავს იმას, რომ პაციენტი არ უნდა გადავიდეს იზოლაციაში. პაციენტი მაინც უნდა გადავიდეს იზოლაციაში, რადგანაც ნებისმიერი სახის რესპირატორული ინფექციები საჭიროებს იზოლაციას, რადგან არის სწრაფად გადამდებლობა. მადლობა, მაყურებელი ყავს ხაზზე, მოდით მოვუსმინოთ. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ. ბუირუნ ეშტრიკ სიზე სალმის ინვანლაია ბლარსინის. Salamlı İrəm sizləri. Sualım belədir ki, xaricə getdikdə sərhəddə testin nəticəsini təqdim etmək üçün harada test verə bilərəm? Çox sağ olun, sağ olun ki, mən indi sizin sualınızı həkimə ötürəcəm.
Sazqvar se zarsatqinat minda testrebis chatareba sat sheizdeba. Sazqvar qatisat ie khauchirebeli aris PCR testis chatareba da is shesadvebeli aris qvola im klinikashe romelits aris romelits emsakhroba covid infitsirebulebs. Madloba talbatono Maria tu sheizdeba salu Azerbaijan. ცენტრებში ასევე შესაძლებელია საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში და კლინიკების ტერიტორიაზე, რომლებიც ემსახურებიან COVID ინფიცირებულებს. Serhati geçmek için mutlak PCR testten geçmelisiniz ve bunun için de koronavirüse göre testi siz bütün klinikalarda verebilirsiniz. Madloba. Մեկ իդեվ երտխել շեգախ սենեպ չյենի ստուդիիս տելեպոնիս նոմերս, ռոմ էլ զտ չգիզլի ատագվիրեք, ոտը նեբից մի էրիտք են թույսա ինտերեսոդը սասուրվելի կիտխա կորոնավիրուստան, տակավշիրեբիտ դասվատ պիրդապիրետերշի, Քեզ կիտխեպս ամոմցուրավա դու պասուխեպս օջախիս եկիմից, ալկիս մունիցիպալիտետիդան Քալբատոնի Մայիա Ջիջավաձե, ասերո մի ակտիուրետ է ռատ շեիցլեբա մետի կիտխա դաոսվիտ դղես չվենի գադացեմիս տումարս, խուտի ծխրա խուտի, սամոցտա ծխրա, ոտխմոցտա ծխրա մետի, ոտխմոցտա ծխրա, Մուլի սամա սորմուցտա չուտմետի, ոտտա որի տխուտմետի, ոտխմոցտա թորմետի, տելեպոնիս նոմրեպս է, դարեք էտա նեբիս միերի կիտխա դասվիտ պիրդապիր էթերշի, ասև է պիրդապիր էթերիս մեշո ոպիտ խոլացքենց կիտխազ է ամումցուրավի Մաս աղենիշնեպա գարկո ուլի սախի սիմպտոմի թումցա կորոնավիրուզը ծրապի տեստի ռոմելից ման գուշին չայիտարա ու արխոպիտի իխո, հաս ուր չև, թրա շեիցլեպա մի իղոս ման։ Իմիս կատվալիցինավի թուրա սիմպտոմեմի է ծպացիենց, սիմպտոմուրի են ռոգորդուջիտ կորոնավիրուսիս ուրնալովա, իմ էլ շահուցիրեպելի ապերի սիտխիս միրեպա, տեստիս գամե որեպա սամուզդաթոր Իմիս շեսաբամիսա թուրա եմ է ծրիրեպա իկնեվա, սաջիրոյպ շեսաբամիս սամետիցինը չարևաս, անու մետիկամետոզոր ունալովաս, մագրամ այուցիլեպելիա գավիտուալիցինը հաչեիզլեպա մետի սիտխի թունդա դայիդյուրթոս դու արդերյուլից նեղաց Salamlayıram sizi. Karşıdan gelen Novruz bayramını tebrik edeyim. Neyse böyle bayramlara çatasınız. Benim hekime böyle bir sualım var. Koronavirüse yakalandıkta ağır gidişatı gösteren alametlere dikkat ettirme. Çok sağ olun, sağ olun. Çok sağ olun, teşekkür ederim. Ben de sizin bayramınızı tebrik ederim. Ara simptom hepsinde bir vakti yatırat kaba, romelit miyal işin hepsi davet ediz, tutul mümkün arıyor bazı. Alo, davet ediz mümkün arıyor bazı, ara simptom hepsinde bir vakti yatırat kaba. Diye kredi satır tuğlan mümkün arıyor, koronavirüsü tempitsiyle bir. Koronavirüsün infekciyiz, roz, kuratrebam da mi vakti yatırat kaba, temperatürün reakciyiz, ուրադրաբավում դա մի վակցիոտ, զոգատ գոմարյովաս հիսուստի արս զարդուար արս գամուխադուլի, ումթովանի սիսուստ է, զոգ ունթովանիտ կիվիլի, թավիստ կիվիլի, գուլիս հեղա, զոգլով կրտեպինևաց, խոյլեպաք, հոմ չվ կոնդատու արգ ավետ ինպիցիրեմության անս սայջով ավետ ինպիցիրեմության կոնդակտիտ սիմտոմավիս մութան էրթատ։ Մատլոբա, սալումի վաց ոտոտ ազտանց։ Հեկմին ճավաբը բելողսի մտլեկ շեկիվ դա հար ալետը դիկկատ ետրին, ագե բաշ Եղ իդև էր տխելշագախ սենեպ չվենի ստուդիիս տելեպոնիս նոմերս խուտի ծխրա խուտի, սամոցտա ծխրա, ոտխմոցտա ծխրա մետի, ոտխմոցտա ծխրա,
Nuli samet sormutsta çödmedi. Yotsta aurit çödmedi. Yotxmutsta tormedi. Telefonist numarabize dağbirek edda. Ne bismiyerik itwa koronavirustan. Da kavşire bit tasvit pirda pireterşi. Asebe pirda pireteris meşeobit. Amum curavi pasohi kvalifitsiuri. Ekimizgan pirda pireterşi miyiget. Aserum rat şeidzleba meta diaktivret da meti kitwa dasvit pirda pireterşi. Kadat no maya. Diye tuşeylebas. Alo. Մաղուրեբելի կխավ սխազը մոդիտ մովուս մինոտը շեմ տեկ գավացնոտ աղնիշնուլի ինպորմացիը չվենց մաղուրեբելց, գիս մենտ պիրդապիր եթեր շիխատ պծանիտ։ Հալ մարնոտ ելիվիզեն սալամլայրը, Սաբիր Գուլիև, մարնոտ Bir de ikinci sual. O Ukrayna'daki muharebe neticesinde yaranan ekolojik felaket, koronavirüsün yeni stampının yaranmasına sebep olabilir mi? Çok sağ olun. Çok sağ olun, sağınız için elinizi sizin sağınızı hekime ötüreceğim. Meora Dozit Avitseri de Epsitviz Şemdek Şehit'e ve Gidev Tuvara Atra. Kaçıya Romeli vaktini garis atırıyor. Tuyus atırıyor. Sinopharm'ya Sinovac'ı çamutuz mere çesekle beli at vaktiniz gaket eba. Tuyus atırıyor. Pfizer'iz vaktini otki tuyus şemdek çesekle beli at mesame doziz gaket eba. Eksi tuyus şemdek radkma onda Romeli vaktini ta çarunda kopil uz atırıyor. Şesekle beli at vaktiniz gaket eba. Tu bolu ertüeşi arigo korona virusi tavad. Cevap belə olub ki, əgər siz Sinovac və yaxud Sinopharmla peyvənd olunubsunuzsa, bu halda 6 aydan sonra yenidən peyvənd oluna bilərsiniz. Ancaq əgər Pfizer-lə peyvənd olunubsa, bundan sonra 4 aydan sonra siz yenə peyvənd oluna bilərsiniz. Adloba. Ert-ert yəsəti məqlə tekstori şətqobinə bəqəbs, çavit ərə koronavirusi səcinə ağımdəgo vakcinasiya, Մաց ուխեպս արտերի ուլից նեվա, ռոգոր պիքրով դուկավ շիրդեպա թուարա, չեմից նեվից ծվալ է բադոբա աղնիշնուլ վակցինացիիս պրոցես։ Ակ կասատուալից նվելիա, ասակի կասատուալից նվելիա, իսոմատուրի Իրվան սամտչի շեսարով այխոս արդեր ուրիտնևից ալիմադում է բագրան շեմդեք նատրեպատ ու կամ շիրտեպա վակցինաս։ Ամետով սատ երոյպս ես պացիենտի կարդիոլովտան կոնսուլտացիաս կայի էրոս շեսաբամիսի կլավեպի, Ոջախիս ծևրեպս կավս տադաստուրեբուլի կովիտ ծխրամետի թումցացախշի կավս մցիրեցլովանի բավշվի ռոմլիս պասուխից կորոնավիրուս է սրապի տեստի շետեգատ արիս ուարգ ոպիտի, մաս ուծևս գրգմի ուրի վակցինացիա, Ոջախիս ևրեպտ ապտ կովիտ սխրամետի, դադաստ ուրեբուլի, սադեց ոջախշի խալտ պատարամ ծիրեցլովանի, թումցա կորոնավիրուս է սրապմատ էստմա, ծիրեցլովանս ուարխոպիտի պասուխի ուչվենա, իտխուլով են ապտ թուարաս Իմիս գատուալիս ծինեմիտ, ռոմ ոջախշի իխո, որոնովիրուս ուրի ինպեկցիա, իմիս գատուալիս ծինեմիտ, ռոմ ախլո կոնտակտի իխո, շեիս մեպ ինձիրեց ովար բավշա մի դիոտ ես ասիմտոմ ուրի փորմիտ, անու, սիմտոմ Երդի թույթ թու գադավավատ էվ դեգնի ուր վակցինացիաս, ամիտ պավս առապերի դա ուշավտեպա։ Սաջիրով սերդի գադավատ էվաս դեգնի ուրի վակցինացիիս։ Մատլոբամ, կենիս նեպարդվիտ կիդևերդ խելշեվախ սենև մաղ ուրեբել ստուդիիս տելեպոնիս նոմերս, Նուլի սամաս որմոցտա չույդմետի, ոտտա որի թխութմետի, ոտխմոցտա թորմետի, տելեպոնիս նոմրեպս է ունդա դարեք, ոտտա նեպիս միերի կիտխա, կ
koronavirüsten dakavşirebit dasvat pirdapir eterşi. Ase rom rat şeizleba meta diaktivuret da meti kitva dasvit rogorc kartul isi Azerbaycanul enebze. Eğer COVID-19 veyahut məsləhətə ihtiyacınız varsa mütləq 595-69-99-89 nömrəsinə zəng edin. Yalnız zəng ilə deyilsiniz, həmçinin Marni Televiziyasının Facebook səhifəsinə də yaza bilərsiniz. Həkim sizin ünvanladığınız bütün sualları ətraflı şəkildə cavablandıracaq. Buna görə də aktiv olun, zənglərinizi gözləyirik. Madloba, salam. Kalbetonu maya bidirek olav davelo debodet, çöğeni mosakle obis, ki itxeps me gagaç snopt olav im, ki itxeps rad çöğens xeltari sersebuli. Როგორ ფიქრობთ, არის თუ არა საჭირო იმ შემთხვევაში თუ კორონავირუსი გადავიტანეთ და გქონდა გაცილებით რთული ფორმები, რა სახის გამოკვლევა უნდა ჩავიტაროთ და ასევე კომპიუტერული ტომოგრაფიას რაც შეეხება, არის თუ არა საჭირო აღნიშნული გამოკვლევების ჩატარება და რა დროში? Koronavirüsün infeksiyonu zros, kaçınca turasın zimitmediğini arıyoruz. İnfeksiyon turizmidir. Sobuki formi, martevi formi, aranarı kurulu saçırılıba ararız. Arts laboratuvarı, tam etumates kompüterli tomografi çatarıyoruz. Tu pacienti saçırılıbs klinik aşın kurnalobas, anu mimdini arıyoruz. Şesabamız zime formid, maşin klinikaşı ve utardeba maz qvela isaçiro pleva da maç oriz kompüterulü tomografiyac, yasaz misi jartalobiz tkomareoba saçiro ebs. Gegmi urat, profilaktik izmiznit, arenayri kulevis saçiro eba soboki forma bizros araris. Madloba. Կիտև էրդիկ իտխան ուսիպտոմոտ չյուլեբրիվ չավիտ արեկ սրապի տեստի կորոնավիրուզ է, թումցա դամի դաստուրդադա շետեգի արիս դադեպիտի, առանարի սիմտոմի առ աղմենիշտեպա, ռաս միրջև դրա ռեկոմենդացիաս մոմցեպտիտ Tu izler dasuri patienti ya orlit razmeti sitxis mireba ara alkoholuri radkma onda simptomura tavisi rogor tsegan avnishneti temperaturis pulsis arteriuli tsnevi saturatsiis kontroli da radkma onda patienti unda ipos izolatsiashi radgan mais mier ar moxtes infektsiis gavtseleba garshema mqopebze sva gansakutrebul charebas u simptomo formebi ar saqiroebe Madloba. Կիտև էրդիկ իտխո ես շեղխեպա ոջախշի շինահուրի ծխովելի սարսեբովի շեմ տխովաշի ռոգորիա ինպիցիրեպիս ռիսկեպի, արիս թուարա մողթես ռոգոր շինահուրի ծխովելիս ինպիցիրեպա հան միզգան ուտկատ ու Teorulat şesadlebeli yaratoma çara, infiçirebiz periyatçı maveritot hain çinav çoğaldan ahlo kontakts, magram tu çoğveli yarısı infiçirebuli, amisi kamoğli neba, şesabamız artuğli ilk neba da jamtel patienta magram iz koronavirus ila çoğvelepşi, çoğdeba xome adamiyan ebze işu yetad gardadi, samitom praktik uvat rogit ratrom, rame saşişrebaç amuadgez am çinavuri çoğvelistuiz, İmpiçirebutan kontakti mardas uteba, aranayrat arunda ikos ez saşişi art çoveliz hümda art çoveliz patroniz. Madloba, mağ urebelik uavs xaze modit mavuz minut. Gizment, bir da bir yeter şiqalt bzanet. Ben ereseksiyom, amar teliyar varım, ambobe xonerom, dila obit, sodiyen gamoleva, şöyle sinastom, Korona არ შეგვიდა. Და კიდე ის რომ მიორი მაგალითად. Და მაინტერესებს სიმართლეს ვარო. Მადლობა, მადლობა რომ გვიყურებთ. Შეიძლება კითხვა გამემეაოროთ მე ცუდად. დიახ, მაინტერესებს დილაობით სოდიანი წყლის ყელში გამოვლება და ასევე ნივრის მიღება არის თუ არა კორონავირუსისგან თავის დაცვის ერთ-ერთი საშუალება.
Yani koronavirüsün infeksiya, aris her ötevani infeksiya. Da çünkü misi, uçuşat rotkot, am virüs siz, şet, siz kesan her ötevani, siz tamu şet onili aris, her şey of siz kes. Eftanda çasut biz saçmalı bir tıkteba infektiz mahvedir saçın güzelmiş. Amitam sodyanit kılıt kama ule bak eliz çirad an nivris miğeba arenayla darit uleba profilaktikum saçmalı bat koronavirusiz mimart. Koronavirusiz mimart profilaktikum saçmalı bat aris kontakt ebiz tavidan arit eba anu vipicire bultan kontaktizgan tavişek aveba Tavşaklı sadgilebşi, ofislerden tavşak alaba da ratkıma onda bir vadiş darıba. İstansiyon da bir vadiş. İsev de isev çeba, koronavirüsiz infeksizgan tavis aridebi saşualeba. Diğerat şehirde şimdi kit xas aknistolik kit xas şehirde vaksinasyon proses orjerada var vaksinire buli tüm çarıgur çarız kavtele buli pratikte vaksinire bulup sat xtebati gibi omikroni ras mirçevt mi vurut vara me booster doza an rogoriyat kendi rekomendasyon. Kira tamamda vaksinasyon arası 10% yani garanti misal çoğun infeksiyon da bu emarteba magram vaksinasyon çoğun guicaz zime mindinare obisakan da sikdilyan obisakan. Amitom auçilebeliya davitsuat tavi booster dozit. Radganat booster doza zırdis antis haulabis raoden obas organizmşi razk ide upro magal şans xdis რომ ინფექცია ან არ დაგვემართოს, ან თუ დაგვემართება, ვაზღვებს გართულებებისაგან და რა თქმა უნდა სიკვდილიანობისაგან. ძიმე მიმდინარეობისაგან ვაზღვებს ვაქცინაცია. აქედან გამომდინარე აუცილებელია ავიცრეთ ბუსტერ დოზით. Da diyor, rastçe heba bavşepsi koronavirüsis vaksinasyası da siz rogoriyat kweni azri. Ama zets ki tuhaguk serterti rekomendasyon suç evt tuara bavşepsi vaksinasyası da rahatsak iden. Tamam dedi size, bir çeşit az evvel bavşepsi vaksinasyası da yine belki anlaşmayın dinari o saat ama tabi kayıra vaksinasyam tamam dedi size sak istemed. Sakartvelosu vaksinasyası da kronikuli başta im kontingenti romlebit davadebuli arian ama tüm kronikuli problemi tratta mati jamtelobis gomareoba svada svada davadebebit iseda damzimebulia da rom ar moxtes koronavirusit kide upro damzimeba mati jamtelobis gomareobit da masiuri başta asakis vaktsinatsia chves kvepanashi jerjerobit ar chatarebula Yaxşı, თქვენ ისდებართვით კიდევ ერთხელ გამოვაცხადებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს, რომელზეც შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი კითხვა COVID-19-თან დაკავშირებით დასვათ პირდაპირ ეთერში. 595-399-99-0347-15-12 ტელეფონის ნომრებზე დარეკეთ ან მოკლედ ტექსტური შეტყობინების სახით მოგვაწოდეთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვა კორონავირუსთან დაკავშირებით. Რაც შეიძლება მეტად აქტიურად და ნებისმიერი კითხვა დასვით პირდაპირ ეთერში. Ასევე გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე ყველა თქვენ საინტერესო კითხვაზე ამომწურავი პასუხი, უფასო რეკომენდაცია კვალიფიციური ექიმისგან პირდაპირ ეთერში მიიღეთ, ასე რომ მიაქტიურეთ. ქალბატონო მაია, კიდევ ერთი კითხვა ეს შეეხება, როგორ მიმდინარეობს არასრულწლოვნებში კორონავირუსით ინფიცირება, რა სახის გართულება შეიძლება გამოიწვიოს მათ, თუ არანაირი ქრონიკული დაავადება არ გვაქვს. Başta asakşı koronavirüsün infekciyem su bu kimin dinar o bişem sovaşı aranır kartuleba sarı troz titkimiz. Klinik uradiz kama ulinde ba zlam diye asakşı ciri tadat cirme ulu bit mu usun robi temperatur ulu reakciyit hvele bit uprozlu ta asakşı Bahis adasas olu asakşı kama ulinde ba temperatur ulu reakciyit hvele bit Ağnışlamet başo bit havet kivils, helis kivils Gulis reva gebine ba mutlis kivili Şiriya başta asakşı diğer eşem tkovebi Asıve başta asakşı guaks Anis format, anu ertkari kamunakari sakit erkematozuli kamunakari sakit kuteba başta asakşı
ამიტომ მრავალფეროვანია კორონავირუსის მიმდინარეობა კლინიკური მაჩვენებლები. აქაც გასათვალისწინებელია ბავშვის ზოგადი ჯანმრთელობის მდგომარეობა, უნდა გავითვალისწინოთ, უნდა მოხდეს მისი ჯანმრთელობის შეფასება სიმძიმის მიხედვით, რადგანაც შესაბამისად მოხდეს სწორი მისი დროული ჰოსპიტალიზირება ან სამედიცინო ჩარევა, რასაც საჭიროებს მისი მდგომარეობიდან გამომდინარე. დიახ. Ძალიან დიდი მადლობა, ქაბატონო მაია, ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, რომ გვითხრათ, როგორია ამ დროისთვის ეპიდემიოლოგიური ვითარება წალკის მუნიციპალიტეტში. ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ამ ეტაპისთვის შედარებით შემსუბუქებული არის, ჯადოსტურების სიხშირე ნაკლები არის. ყოველდღიურად 5-6 პაციენტის დადასტურება ხდება, დადებითი შემთხვევების. Თუმცა მაინც ხდება და ეს ყველაფერი საჭიროებს მაინც იზოლაციას, საჭიროებს შესაბამის ყურადღებას, მკურნალობას. Თუმცა გვაქვს ის შემთხვევები, როცა მოსახლეობის უმრავლესობა ტესტირებას აღარ აიჭერს, უმრავლესობას ვერ ხდება დიაგნოზის დასმა შესაბამისად და დაუდასტურებელი შემთხვევები იზოლაციის გარეშე დადის თავშოყრის ადგილებში და შესაბამისად ხდება ინფექციის გავრცელება. აქედან გამომდინარე მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ყველას, რომ ნებისმიერი კლინიკის შემთხვევაში, რომელიც გავს კორონავირუსული ინფექცია, აუცილებელი არის იზოლაცია, ტესტის ჩატარება. ეს უარყოფითი ტესტის პასუხის შემთხვევაშიც ეს არ ნიშნავს, რომ არ დავიცვათ იზოლაციის წესები. აუცილებელია იზოლაციის წესების დაცვა, რათა არ მოვახდინოთ ინფექციის გავრცელება და კიდევ ერთი ახალი ტალღის წინაშე არ დადგეს ჩვენი მოსახლეობა. Ძალიან დიდი მადლობა, მადლობა იმისთვის, რომ ყველა კითხვას ამომწურავად უპასუხეთ, მაყურებელს შევახსენებ. დღეს მოსახლეობის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში ოჯახის ექიმი წალკის მუნიციპალიტეტიდან მაია ჯიჯავაძე პასუხობდა, რომელიც ასევე პედიატრია და სწორედ მან ამომწურავად უპასუხა თქვენს ნებისმიერ კითხვას. დაგემშვიდობებით, ქაბატონო მაია, მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის პირდაპირი ეთერის სტუმარი. მაყურებელს შევახსენებ, როგორც ყოველთვის ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, ზუსტად 14 საათზე მარნეული ტივის პირდაპირ ეთერში გადის გადაცემა „პასუხობს ექიმი“. სწორედ ამიტომ თქვენ ნებისმიერი კითხვა COVID-19-თან დაკავშირებით უნდა მოგვაწოდოთ ეკრანზე მითითებულ ტელეფონის ნომრებზე, ასევე დარეკოთ ყოველ დღეს სწორედ 14 საათიდან გადაცემის მსვლელობისას პირდაპირ ეთერში და ნებისმიერ თქვენთვის საინტერესო და სასურველ კითხვაზე ამომწურავი პასუხი კვალიფიციური ექიმებისგან პირდაპირ ეთერის მეშვეობით მიიღოთ. ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, შეგახსენებთ, რომ რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ინიციატივით ადგილობრივი ტელევიზიების ჩართულობით შაბათ-კვირის გარდა ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით მარნეული ტივის შემთხვევაში ზუსტად 14 საათზე პირდაპირ ეთერში გადის გადაცემა „პასუხობს ექიმი“. მოსახლეობის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში კვალიფიციური მედპერსონალი პასუხობს. გადაცემაში ექიმებისა და ეპიდემიოლოგების ჩართულობას დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო და ასევე საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტი უზრუნველყოფს. დღეს მე ამით გემშვიდობებით, ზუსტად 14 საათზე თქვენ კვლავ პირდაპირ ეთერში იქნება გადაცემა „პასუხობს ექიმი“. Bizim bugünkü verilişimiz bununla da sona çatır. Qeyd edək ki, bazar ertəsindən cümə gününə kimi saat 14:00-da Marnet televiziyasında Həkim Cavablar adlı veriliş yayımlanır. Siz veriliş boyunca bizə zəng edərək koronavirusla bağlı bütün suallarınızı ünvanlaya bilərsiniz. Həkim sizin hər bir sualınızı ətraflı şəkildə canlı yayımda cavablandıracaq. Bunun üçün də aktiv olun, zəng edin. Bugünlük bu qədər. Sağ olun, salamat qalın. Пасухопс Экиме.